უკვე ჩანს შეგიძლია დაიწყოთ. კარგით. მოგესალმებით. მე ვარ ეკატერინე არუსია, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ბახვის საჯარო სკოლის დაწყებითი კლასის პედაგოგი. ჩემთვის დიდი პატივია თქვენს წინაშე ყოფნა. მოლოდინი მაქვს, რომ ბევრ საინტერესო თემას მოვისმენ, რომელიც წინ გადათმული ნაბიჯი იქნება ჩემი პროფესიული განვითარებისთვის. ჩვენ სკოლაში არაერთი კომპლექსური დავალება განხორციელდა, ამ პროცესში მე თავადაც აქტიურად ვიყავი ჩართული და მინდა ერთ-ერთი მათგანი დღეს წარმოგიდგინოთ და გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილება. ეს განახორციელე საგანში ბუნებისმეტყველება, რომელიც განახორციელე მეორე კლასში, ყავს 8 მოსწავლე, ყველა მოსწავლე არის მაღალი მსწავლობის, თემად შევაჩიე ჯადოსნური მაგნიტი, რომელსაც შეუსაბამე სამის მეცნებები, მოძრაობა და ძალა. ქვეცნებები: მიზიდვა, განზიდვა, ამოძრავება. საკითხი: მაგნიტი, მაგნიტური მიზიდვა, განზიდვა და დამაგნიტება. ჩემს კომპლექსურ დავადებას ლეიტმოტივად გასდევდა საკვანძო შეკითხვა: როგორ წარმოვაჩინო პოსტერის საშუალები, თუ როგორ შეიძლება ზოგიერთი ლითონის ნივთის ამოძრავება შეხების გარეშე. კომპლექსური დავალების პირობა შეეხებოდა ყველა ბავშვისათვის და ალბათ ყველასთვის საყვარელ პერსონაჟ კონკიას, და ერთხელ სახელად დავეხმაროთ კონკიას, ალბათ კარგად გახსოვს. მივიტყოდი თავგადასავალი, სადაც დედინაცვალი ერთი არეული ხორბისა და ქერის განცალკევებას რომ ამალებდა. ახლა ბორმა ქალბატონმა კიდევ უფრო გაურთულა კონკიას საქმე. ვაიმე, ძალიან დიდი ბოდიში კონფერენცია მიმყარ სამინისტროში, რა და 3 საათის მე ახლა ბორტმა დედინაცვალმა კიდევ უფრო გაურთულა კონკიას საქმე და მასლეულში შეურია სხვადასხვა რკინის საგნები. მოსწავლემ უნდა შესთავაზოს კონკიას ისეთი საგანი, რომელიც დაეხმარება ამ რთული დავალების გადაწყვეტაში და შემდეგ გაუმარტივებს ამას და უნდა მოამზადოს პოსტერი. რა თქმა უნდა, ჩემ მოსწავლეებს წინასწარ გავაფიცანი შეფასების კრიტერიუმები, თუ რა უნდა წარმოეჩინათ დავალების წარდგენისას, რომელიც ბოლიკების სახით არის ჩაშლილი. პირველი ეს იყო: რომელი ნივთიერებისგან დამზადებული სხეულები მიიზიდება და არ მიიზიდება მაგნიტით, შეადგინე ორსვეტიანი სვეტიანი ცხრილი და ჩამოწერე ცალცალკე ეს ნივთიერებები. მეორე ეს იყო: მაგნიტის რომელ ნაწილს აქვს ძლიერი მიზიდვის უნარი და რა ჰქვია მათ. დაასახელე მაგნიტის პრაქტიკაში გამოყენების მაგალითი. მესამე: არსებობს თუ არა მაგნიტური თვისებები მუღაოს მინისხის ზედაპირის მიღმა. შეიძლება თუ არა არსებობდეს მაგნიტური მიზიდულობა წყალში. შეიძლება თუ არა მაგნიტური თვისებები შეიძინოს რკინის საგანმა. ანუ ჩემი შემდგომი დაგეგმილი ნაბიჯები ვცდილობდი, რომ გამომდინარე ყოფილიყო მოცებული შეფასების კრიტერიუმებიდან. რაც შეეხება სამუშაო პროცესს, როგორც კი შეუდექი მუშაობა, ჩემთვის ნათელი გახდა, რომ იმ წუთიდან რომ ორი ამოცანა იდგა ჩემს წინაშე, ერთი შეეხებოდა შინაარსობრივ მხარეს, ანუ უნდა მესწავლებინა მოსწავლეებისათვის მაგნიტის ჯადოსნური თვისებები და ამასთან მოსწავლეებს უნდა შექმნათ პოსტერი, რაც მათთვის იყოს სიახლე, გადაწყვეტეს დავალებებისგან განსხვავებით, ამჯერად ეს საკლასო ოთახში დამეგეგმა და განმეხორციელებინა სრულყოფილად. ახლა კი წარმოგიდგენთ, თუ რა და როგორ გავაკეთე ამ ნაბიჯებს. ანუ კიდე წაგეტყვით, რომ გამოყენებული მაქვს ბავშვების სურათები მშობლებთან შეთანხმებით. თავდაპირველად დავალების პირობა გავაცანი ჩემ მოსწავლეებს, სადაც წინასთან მქონდა მომზადებული თასი, რომელშიც იყო მარცვლეული რკინის საგნებისთან შერეული და უთხარი, რომ ეს უბრალოდ იყო კონკიას თასის იდენტური. ამის შემდეგ კი მოსწავლეებს პოსტერის ნიმუშები გავაცანი, რომელიც აი მითითებული ფიქის საშუალებით, სადაც არის გამოყენებული შემოთავაზებული ცარიელი შაბლონები, ასევე შევსებული მაგალითები, გამოვიყენე უკვე ჩემ მიერ სხვა კლასში შექმნილი კომპლექსური დავალება, სადაც თხოვე მოსწავლეებს დაკვირვებოდნენ ამ პოსტერს, რა მახასიათებლები აქვს, რა სახის ინფორმაცია მასში შეტანილი, და ამის შემდეგ კი დაგურიკეთ ეთერი ფურცლები და თხოვე შედგომოდეთ საქმეს და მოსწავლეებს დიდი ხარისით შეუდგნენ გახარებულები, რომ მათ ამხელა საქმე დავავალე. მაგნიტის ჯადოსნური თვისებების გაცნობა. წინასწარ მოვიციე ფიზიკის მასწავლებლების გამოყენებით მაგნიტები, რომლებიც არის ორპოლუსიანი მაგნიტები, გავაცანი მოსწავლეებს ეს საგანი, აუხსენი მათი თვისებების შესახებ, უთხარი თუ რატომ აქვს სხვადასხვა ფერის დაბოლოებები, რომ მათ ორი პოლუსი აქვს, ბავშვებს ვაჩვენე მაგნიტის თვისებების სამსახველი ვიდეო, ხოლო ამის შემდეგ კი
დაურიგე ლურჯი და წითელი ფურცლები, ვთხოვეთ შექმნათ მაგნიტის მოდელები და გაკვეთილის ბოლომდე ეს დაეტანათ თავიანთ პოსტერში. Ну, რა თქმა უნდა, ყველა მოსწავლემ დავალება ძალიან კარგად შეასრულა, თანაც აღნიშნეს შესაბამისი პოლუსები. Შემდეგი ნავიჯი, ეს იყო სხვადასხვა ნივთიერებებისგან დამზადებული სხეულების დახარისხება ორსვეტიან ცხრილში. Ანუ მოსწავლეებს წინას არ შეუტა სასწავლო პროცესში შევიტანი სხვადასხვა საგნები, რომელიც დამზადებული იყო პლასმასისგან, ხისგან, მუყაოსგან, მინისგან, აოლითონი კონდა შეტანილი და ვთხოვე, რომ წვილებში გამოსულიყვნენ და ჩაეტარებინათ ექსპერიმენტი, თუ რომელ საქანს მიიზიდავდა და რომელს არა. ამის შემდეგ კი ჩემ მიერ წინასწარ მომზადებულ ორსვეტიან ცხრილში შეიტანეს ინფორმაცია, ყველა მოსწავლემ თავის წარმატებით გაართვა სამუშაოს და შევსებული ცხრილი კი უკვე განათავსეს პოსტერში. ზოლოვანი მაგნიტის გამოყენებით მიზიდვისა და განზიდვის უნარის განსაზღვრა. მოსწავლეებს მე წინასწარ უთხარი, რომ ერთნაირი პოლუსები ერთმანეთს განიზიდავს, ხოლო საპირისპირო პოლუსები ერთმანეთს მიზიდავს. ამის შემდეგ ერთ-ერთი მაგნიტი, თანამის მაგალითიც ვაჩვენენ, ამის შემდეგ ერთ-ერთი მაგნიტი დავფარე თეთრი ქაღალდით და ვთხოვე, რომ თავად ამოეცნოთ, თუ რომელ მხარეს რომელი იყო. მოსწავლეებმა ეს ძალიან კარგად გააკეთეს, ძალიან ადვილად ამოიცნეს და ამის შემდეგ კი ვთხოვე, რომ ამის მოდელირება ფერადი ფურცლების გამოიყენებით გაეკეთებინოთ და ესეც შეეტანათ თავიანთ პოსტერში. მაგნიტის პრაქტიკაში გამოყენება, ამასთან დაკავშირებით აჩვენე ძალიან საინტერესო ვიდეო, რომელიც წარმოდგენილიც მაქვს, თუ როგორ ხდება ფაბრიკებში, ეს ქარხნებში ტვირთის გადატანა, ავტომობილების გადატანა, ვისაუბრეთ თუ სათქვებად მაგნიტი პრაქტიკაში. და გაკვეთილის ბოლოს კი ვთხოვე, რომ ეს შეექმნათ ნახატები, რომელშიც ასახული იქნებოდა პრაქტიკაში, მაგნიტის პრაქტიკაში გამოყენების მაგალითები. ესეც შექმნათ მოსწავლეებმა და შეიტანეს, რა თქმა უნდა, პოსტერში. ანუ როგორც ვთქვი, თანდათანობით ვავზებდით ყველა სამუშაოს შემდეგ პოსტერს. შემდეგ ეს იყო ექსპერიმენტი მაგნიტური თვისებების განსაზღვრა მუყაოს, მინის და ხის ეტაპირის მიღმა. მოსავლეებს შეერთავდა გასაფერადებლები და ვთხოვე, რომ შეეწყოთ სასურველი პერსონაჟები, გაეფერადებინათ, გამოეჭრათ. ის შემდეგაც თუ ხედავთ აქ არის მაგნიტებით, ცხელი წებოს გამოყენებით მაგნიტები დაემაგრებინათ თავიანთ თოჯინებისთვის და ესეც მათი შექმნილი მაგნიტური სათამაშოები, ანუ პერსონაჟები. ამ მე წინასწარ მქონდა უკვე მომზადებული მუყაოსგან დამზადებული სცენა, რომელზეც მაგნიტის გამოყენებით მივამაგრე ეს პერსონაჟები და მოსწავლეებს ვთხოვე, რომ აემოძრავებინათ, რა თქმა უნდა, მათ ეს შეძლეს, აემოძრავეს და ძალიან ადვილად გამოიტანეს დასკვნა, ინარჩუნებს თუ არა მაგნიტი თავისთვის თვისებებს მუყაოს ზედაპირის მიღმა და როგორ შეიძლება საგნის ამოძრავება შეხების გარეშე. რა თქმა უნდა, აქ თავიანთ ინტერპრეტაციით გააცოცხლეს პერსონაჟები, ყველა მოწავლემ მიიღო მონაწილეობა, ეს კი არის მათი ემოციები, ძალიან სახალისო გაკვეთილი გამოვიდა. გარდა ამისა, იგივე ექსპერიმენტი ჩავატარეთ მინისა და ხის ზედაპირის მიღმა და გაკვეთილის ბოლოს ვთქვა, რომ გამოიტანათ დასკვნა, მეც მათთან ერთად მუშაობდი დასკვნას ჩამოყალიბებაში და ეს დასკვნაც უკვე შევიტანეთ ჩვენს, შეიტანეს მოსწავლეებმა თავიანთ პოსტერში. შემდეგ რაც იყო, ეს იყო ექსპერიმენტის საშუალებით მაგნიტური მიზიდულობის უნარის განსაზღვრა წყალში. მოსწავლეებს ვაჩვენე ვიდეო, სადაც დეტალურად იყო ახსნილი, აი როგორ ახერხებს წყლიდან ის მიზიდების გამოყენება შეხების გარეშე. ამის შემდეგ იგივეც და მეც თავად შევთავაზე მათ, შევიტანე წყლიცავზე ჭურჭელი, რომელშიც რკინის მაგნები იყო ჩალაგებული და ვთხოვე ხელის დასველების გარეშე ამოიღოთ მაგნიტის გამოყენებით ამოიღოთ ეს საგნები ჭურჭლიდან. მაგ რა თქმა უნდა, ეს შეძლეს, ძალიან ეს გაკვეთილიც გამოვიდა ძალიან სამფარისო, გავაკეთეთ დასკვნა და ესეც ბავშვებმა შეიტანეს თავიანთ პოსტერში. აი აქ კი არის შემდეგ სურათზე უკვე დასვენებაზე აღმოვაჩინე, რომ უკვე დამოუკიდებლად ცდილობდნენ, რომ იგივეც და გაემეორებინათ და ყველა მოსწავლემ გაიმეორა, ამიტომ გადავიღე ეს სურათი.
ბოლო ექსპერიმენტი რაც იყო ეს გახალ დამაგნიტება, ანუ რკინის მიერ მაგნიტური თვისებების შეძენა, მაგნიტის პოლუსებზე მომეთავსეთ რკინის მუსნები, მოსავლეებს თხოვე რომ დალოდებოდნენ რამდენიმე წუთის განმავლობაში, ხოლო ამის შემდეგ ეცადეთ ლუსნის გამოყენებით მიეზიდათ პატარა რკინის ნივთები. რა თქმა უნდა, მათ ეს შეეძლეს, იყო მხიარული შეძახილები, მას ეს ჩვენ გამოგვივიდა, აქაც თხოვე რომ უკვე დასკვნა ეკეთებინათ, ჩაეწერათ თავიანთ პოსტერში. ასე მიმდინარეობდა სამუშაო პროცესი. ეს კი არის მოსწავლეების მიერ წარმოდგენილი ნამუშევრები. და ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი მათგანი. ერთ-ერთი პოსტერი. აღწერილობაში გეტყვით, რომ მოსწავლემ ზუსტად გაიგო დავალების არსი, შექმნა პოსტერი, რომელშიც გაითვალისწინა ძირითადი მახასიათებლები. მოკლედ და გასაგება ჩამოაყალიბა მაგნიტის თვისებები ცნების რუკის გამოყენებით. ფერადი ქაღალდებისაგან შექმნა მაგნიტის მოდელი. აგრეთვე თვალსაჩინოდ ასახა მიზიდვა, განზიდვა, თითოეულ ნიმუშაკთა შესაბამისი დასკვნა. მოსწავლეს აგრეთვე გამოყენებული ჰქონდა ორსვეტიანი ცხრილი, რომელშიც სწორად გაანაწილა სხეულები მიზიდის უნარის გათვალისწინებით. პოსტერში გამოყენებული ცნების უკა ასახავდა მაგნიტის თვისებებს. ასევე კაფიოტიკო გასაგებად ქონდა წარმოჩენილი მაგნიტის თვისება მუყაოს, ხის მინის ზედაპირის მიღმა. მოსწავლე პოსტერში აღწერს ჩატარებულ ცდას წყლიდან რკინის ნივთების ამოღება, აგრეთვე როგორ შეიძლება მაგნიტის თვისება შეიძინოს რკინისგან დამზადებულმა ნივთებმა. თუმცა ნაკლებად ჩანს მაგნიტის პრაქტიკაში გამოყენება. რა თქმა უნდა, შემოსავლეს მადლობა გადაუხადე აქტიური მონაწილეობისათვის და მიმეცი მას ერთ-ერთი განმავითარებელი შეფასება. შესწორად გაიგე დავალების არსი, კარგად გავს გააზრებული მაგნიტის თვისებები, ფერადი ქაღალდების გამოყენებით კარგად წარმოაჩინე მაგნიტის მიზიდვისა და განზიდვის უნარი, მოკლედ და გასაგებად გავს ჩამოყალიბებული დასკვნები. ორსვეტიან ცხრილში სწორად არის განაწილებული სხეულები მიზიდვის უნარის გათვალისწინებით. ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო ცნების უკის გამოყენება მაგნიტის თვისებების წარმოსაჩენად. თანამედროვე გავს აღწერილი ექსპერიმენტები დამაგნიტებისა და მაგნიტის თვისებებზე მოყავს მინის ხის ზედაპირის მიღმა. სასურველია პოსტერში ქონდეს წარმოჩენილი ინფორმაცია მაგნიტის პრაქტიკაში გამოყენების შესახებ, უბრალოდ მეტი ინფორმაცია, თუმცა ეს ინფორმაცია მას ჰქონდა. ჩაატარე გამოკითხვა ოჯახში, სკოლაში, თუ სად იყენებენ მაგნიტს უფროსები და თანატონები, შენ იმდენად კარგად იმუშავე დავალების სხვა პირობებზე, დარწმუნებული ვარ, რომ ამ ამოცანასაც კარგად გაარჩევ თავს. გისურვებ წარმატებებს. რა შეეხება მეორე მოსწავლის ნამუშევარს, გავსი იყო მოსწავლეების ნამუშევრები, მაგრამ გამოირჩეოდა იმით, რომ როგორც აღნიშნე, დასკვნების გაკეთება თავდაპირველად მე თავადვე ხმარებოდი, ვაძლევდი ნიმუშს, შემდეგ ერთად ვიმუშავდა. აი, ბოლო ეტაპზე მოსწავლეებს აბსოლუტურად დამოუკიდებლად შევთავაზე, რომ გაეკეთებინათ დასკვნა და დასკვნის სახით შეეთავაზებინათ კონკრეტულს. აი, ამ მოსწავლეებს განსაკუთრებით ძალიან კარგად ჩამოაყალიბა მისწერა წერილი კონკრეტულს, სადაც უბნებას თავაზობს მაგრიც, უხსნის თუ რატომ გამოადგება, როგორ გამოიყენოს ის და ურჩევს, რომ ეს ყველაფერი სწრაფად გააკეთოს და წავიდეს თავის პრინციპთან და იცხოვროს ბედნიერად. სწორედ ამით გამოირჩეოდა სხვა მოსწავლისგან. რა თქმა უნდა, ამასაც დეტალურად აუხსენი, თუ რა მომეწონა, რა იყო ძალიან კარგი და უსურვე წარმატებები. ეს არის ამ მოსწავლის ნამუშევარი. ახლა კი მინდა მოკლედ შევაჯამო ჩემი გამოსვლა. მინდა ვთქვა, რომ ფიქრობ, რომ წარმატებით გავართვით მე და ჩემმა მოსწავლეებმა თავი, რადგან წარმოჩენილი მოსწავლეების მიერ შემოთავაზებული დავალებებში დავალებები პასუხობდა ყველა კრიტერიუმს და ზოგადად კონკრეტული დავალება საუკეთესო ცოდნა გახდეს გმედითი. დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი მოსწავლეები ჩემ მოსწავლეებს არასოდეს დაავიწყდებათ მაგნიტი შადოსნური თვისებები და შეძლებენ მიღებული ცოდნა პრაქტიკაში გამოიყენონ შესაბამისად. ეს არის რისითკმაც მინდოდა. დიდი სიამოვნებით მოვისმენთ თქვენს კომენტატორ მოსაზრებას, რა მოგეწონათ, რა შეცვლიდით, რას გააკეთებდით უკეთესად. და მინდა მადლობა გადაუყანოთ ღონისძიების ორგანიზატორებს ასეთი საინტერესო ღონისძიებისათვის. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო თემა მოვისმენ დღეს ამ შეხვედრაზე, რომელსაც აუცილებლად გამოვიყენებ პრაქტიკაში. გისურვებ წარმატებას. გმადლობთ ყურადღებას.